აბაშაში ქალაქის ნაძვის ხე აინთო. მთელი დღის განმავლობაში ჩატარდა სხვადასხვა ტიპის აქტივობა. საღამოს კი შეკრებილებისთვის მოეწყო კონცერტი. ღონისძიება საზეიმო ფოიერვერკით დასრულდა. ახალი წელი ყოველთვის რაღაც დადებით ემოციებთან არის დაკავშირებული და დღევანდელი საღამოც ძალიან ლამაზი გამოვიდა. და ეს საღამო გაალამაზა ყველა იმ აბაშელმა, რომელმაც დღეს გადაწყვიტა ჩვენთან ერთად საღამო გაატაროს. ძალიან ბედნიერი ვარ, რომ ისევ მომიწია აბაშაში ჩამოსვლა, იმიტომ რომ ძალიან კარგი მსმენელი, ძალიან კარგი მაყურებელი გვხდება ყოველთვის. მივულოცავ ასევე მთელ სამეგრელოს, აბაშას და საერთოდ მთელ საქართველოს დამდეგ 2025 წელს და მშვიდობის, სიკეთის და წისვლის წელიწადი ყოფილიყოს ჩვენი ქვეყნისთვის. მე ძალიან ბედნიერი ვარ, რომ აბაშაში ჩატარდა ესეთი კონცერტი. მეგობრებთან ერთად ვიყავი გამოსული, ჩემ საყვარელ მომღერლებთან ერთად, ბევრი ვიცეკვეთ, ბევრი ვიმხიარულეთ.